წავყევი თამამად მეც და ჩემი ოპერატორი სლაშა მუმლაძე და გვითხრეს, რომ ერთხელ გკითხეს რა, დარწმუნებულები ხარ თო, რომ აი ამ სანგარებში გინდა თო შესვლა? მეთქი, კი თქო, 200 მეტრში ზიან ისინია. კარგი თქო. მან ჩაგვაცვეს, არ მქონდა ქართულ ტელევიზიას მაშინ, არ მქონდა არ ჯავშანშილეტები, არ ჩაფხუტები, სამხედრო ჯავშანშილეტი და ჩაფხუტი, რაც უდიდესი შეცდომა იყო, იმიტომ რომ ხაკისფერი მტრისთვის აღსაქმელია, რომ ჯარისკაცი ხარ. თან შტატივი გადავიკიდე ზურგზე, რაც ასევე შეიძლება მოწინააღმდეგეს აღექვა როგორც რაღაცა იარაღი. მივდივარ და ლაშა მუმლაძეს გადაღებული აქვს, ორჯერ გვესროლა სნაიპერმა. ერთმა ტყვიამ თავზე გადაგვიწვილა და მეორე გადაღებულია, ამ კადრებს ნახავს მსმენელი, პირდაპირ ობიექტივის წინ შედის. და ეს არ დამოვიწყდება არასდროს.